30 პირდაპირ ეთერში ბრუნდება, რატომ დადგა ეჭქვეშ მართველი გუნდის ერთიანობა, რამ განაპირობა კოალიციის სუბიექტებს შორის უთანხმოება და ვინ არის პოლიტიკური განქორწინების ინიციატორი. 20-30 შეკითხვებს საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი ზვიად კვაჭანტირაძე უპასუხებს. ბატონო ზვიად, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. ბატონო ზვიად, ყველა შეკითხვა მე. აბსოლუტურად ყველა. Абсолютно ყველა შეკითხვა თქვენ. ბატონო ზვიად, რესპუბლიკელების განცხადებამ რომ უახლოეს დღეებში განცხადებენ და გაასაჯოროებენ საკუთარ პოლიტიკურ გეგმებს კოალიციის ერთიანობასთან დაკავშირებით, ისე კითხვის ნიშნები გააჩინა, ეს არ ხდება პირველად, ბუნებრივია, უკვე მე რამდენად ვისმენთ იმას, რომ გადიან რესპუბლიკელები კოალიციას, ტოვებენ, არ ტოვებენ, მოკლედ მუდმივად საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში რაღაცა კითხვის ნიშნები დგას აი ამ საკითხთან მიმართებაში. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორც უმრავლესობის ლიდერს, ბუნებრივია გაქვთ ინფორმაცია ამაში შეჭერ არის არც ერთი ჟურნალისტი არ ეპარება, თუ შეგიძლიათ ჩვენც რომ გითხრათ რა ხდება დღეს კოალიციაში და მოახერხებთ თუ არა ერთიანობის შენარჩუნებას თუნდაც არჩევნებამდე. მე თქვენს ეთერშიც არაერთხელ მითქვამს, რომ თელეს პერიოდი ჩვენ გამოვიარეთ როგორც ერთიანმა კოალიციამ და ყოველთვის იყო მართლაც კოალიცია ერთიანი, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლებოდა გარკვეული ასთა სხვადასხვაობა ჰქონდა სხვადასხვა თემაზე, მაინც კოლეგიალურად ვიღებდით გადაწყვეტილებებს, მაგრამ ყველასთვის თავიდანვე იყო ცნობილი, რომ ჩვენ ვართ კოალიცია. საკმაოდ სხვადასხვა პოლიტიკური, ასე ვთქვათ, სიმპათიების მქონე პოლიტიკური ძალებისგან შექმნილი და ის, რომ ერთდღეს მაინც დადგება საკითხი, განსაკუთრებით არჩევნების წინა პერიოდში, რას ვაპირებთ სამომავლოდ? კი, მე ვადასტურებ იმას, რომ კონსულტაციები მომავალ არჩევნებთან დაკავშირებით და კოალიციის მომავალებთან დაკავშირებით ნამდვილად დაწყებულია. მაგრამ ის, რომ დღეს განვაცხადოთ, რომ რაიმე გადაწყვეტილება წინასწარ ჩაფიქრებულია და მისი მხოლოდ დაანონსება ხდება, მე ასეთი ინფორმაცია არ გამაჩნდა, თუ იმეს აქვს გამოვიდეს და თქვა. ამბობთ, რომ კონსულტაციები დაწყებული, ანუ ვისთან მიმდინარეობს? კოალიციის შიგნით მიმდინარეობს? კოალიციის სუბიექტებს შორის შიგნით და უპირველესად ყველაზე დიდ ფრაქციას ქართულ ცნებას შორის, რომელსაც მე წარმოვადგენ ამ უმრავლესობაში. და ხაზგასმით ვამბობ, რომ რა თქმა უნდა, მე როგორც უმრავლესობის ლიდერი ბოლომდე მივყვები ამ ჩემს ფუნქციას, სანამ ეს უმრავლესობა იარსებებს და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ყველას გვეყოფა ის პასუხისგებლობა, რომელიც ავიღეთ არჩევნების წინ, ჩვენი ამომრჩევლის წინაშე და მივიღებთ ეს 2012 წელს სახელმწიფოებრივ გადაწყვეტილებას. მე გულისხმობ დარჩენილ პერიოდს. კი ბატონო, ფორმაც რაც შეეხება სამომავლოდ საარჩევნო, ანუ არჩევნების ფორმაც რაც შეეხება, ამასთან დაკავშირებით თუ მიმდინარეობს კონსულტაცია, რა ფორმით მიიღებს კოალიცია არჩევნებში? ზუსტად ამას გულისხმობ, რომ ზუსტად ეს არის მთავარი განსახილველი თემა, თუნდაც იმ ფონზე, რომ საზოგადოებრივობამ ძალიან კარგად იცის, რომ და არა, სულ 1-2 დღეა, მოდი ესე ვთქვათ, პარასკევს დაიწყო ამ თემაზე საუბარი. მითუმეტეს, რომ საზოგადოება მიცის, საზოგადოება ჩვენ ვართ და ჩვენ ვეკუთვნით საზოგადოებას და ამის დამალ ვარ წარმოუდგენელი, რომ კითხვები, მოსაზრებები, ასთა სხვადასხვაობა ამ გეგმებთან დაკავშირებით საზოგადოებაში არსებობს, მათ შორის აცნებობს პარტია ქართულოცნებაში და პარტია ქართულოცნებაშიც არის ძალიან სოლიდური ნაწილი ჩვენი მომხრეების და ჩვენი მხარდამჭერების, რომლებიც თვლიან, რომ პარტია ქართულმა ოცნებამ დამოუკიდებლად უნდა მიიღოს მონაწილეობა. გასაგებია, მოდით დღეს, რადგან რესპუბლიკელებზე ვსაუბრობთ, რესპუბლიკელებთან დაკავშირებით საწყის ეტაპზე. იმიტომ დგება ჩემი თვალსაზრისით აქტუალურად, რომ ისინი კოალიციურ მთავრობაშიც მონაწილეობენ. მათთან თუ ქონდათ კონსულტაცია? და პარლამენტშიც, დიახ, მათთან დაიწყო სწორედ კონსულტაცია პარასკევს. და პარლამენტშიც ქართული ოცნების შემდეგ ყველაზე დიდი ფრაქცია, რომელიც უმრავლესობაში შედის და ასევე მათ ყავთ წარმოდგენილი მინისტრები დღევანდელ მთავრობაში. ამ თვალსაზრისით შეხვედრის დეტალები, არა, მე ამ შეხვედრაში მონაწილეობა არ მიმიღია პირდაპირ გეუბნებით, ამიტომ ვთქვათ იმისა, რომ გარკვეულწილად ინფორმაცია მაქვს, მიმაჩნია, რომ არასწორი იქნება თუ თქვენი მხრიდან ამ ინფორმაციას თუ მე ვისაუბრებ ამის თაობაზე, ამას პოლიტიკური ლიდერები პარტიების, თუ ამას
თვითონ გააკეთებენ ეს მათი. ვინ არის ეს პოლიტიკური ლიდერი? Პირველი პირები პოლიტიკური ძალების. პრემიერი არის. Მათ შორის უპირველესად პრემიერ-მინისტრი, რომელიც შეიძლება დღეს ოფიციალურად ჯერ არ არის პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე, მაგრამ თუმცა ამ შეხედულებაში ადასტურებთ, რომ აპრილიდან ბატონი გიორგი კვირიკაშვილი იქნება პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე და ეს გარდაუვალია, იმიტომ რომ ესეთია პარტიის ხედვა და სურვილი. პრემიერ-მინისტრი არის ამაში ჩართული და კახა კალაძე მათ შორის ბატონი დავით უსუფაშვილიც და ეს არ არის დამალული თემა, მაგრამ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ როგორც კოალიციის, ასევე კოალიციის შემოვალი სუბიექტების ინტერესებშია, რომ ყველა დეტალზე, აი ესე, ყველა შეხვედრის შემდეგ საუბარი არ იყოს, არ არის ეს სწორი და მიმაჩნია, რომ უნდა მივიყვეთ აი ამ დინებას. რატომ არ არის ეს მართებული, მოკლედ რომ ვითხრა? მართებული იმიტომ არ არის, რომ ძალიან ბევრ გარემოებებზია დამოკიდებული და იმაზეც არის დამოკიდებული. ანუ საზოგადოებას მიეწოდოს სიმდოზით ინფორმაცია, რა ნაწილი შეიძლება რომ უნდა იცოდეს, რომ კონსულტაციები დაწყებულია და იმაში იყოს დარწმუნებული, რომ კოალიციის შემოვალი პარტიებს ყოფნით ის სახელმწიფო პასუხისგებლობა ამორჩევის და ქვეყნის წინაშე, რომ მიიღონ ისეთი გადაწყვეტილებები, რომლებიც ესაჭიროება ჩვენს საზოგადოებას. დაუბრუნდეთ დღეს დღევანდელ განცხადებებს, რაც რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლების მხრიდან გაკეთდა, ისინი აცხადებენ, რომ არ გეგმავენ კოალიციის დატოვებას. პარალელურ რეჟიმში ვრცელდება ინფორმაცია, რომ შესაძლოა დატოვონ, შესაძლოა დარჩნენ. თავისთავად ანერთი უნდა იყოს, ანუ თანამდებობებზე. იმ შემთხვევაში, თუ არჩევნებამდე რესპუბლიკელები კოალიციაშიც რჩებიან და თანამდებობაზეც და არჩევნების შემდეგ, ან არჩევნებამდე ძალიან ცოტა ხნით ადრე უნდა წარმართონ საარჩევნო კამპანია, ალბათ, ხო? აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლები არიან. დიახ. რთული შეკითხვაა. გულს ხელად გეტყვით. აი, როგორ წარმოგიდგენიათ? რთული შეკითხვა არ არის მარტივი პასუხი ზგაცემა ამ შეკითხვაზე. მე ვფიქრობ, რომ უახლოესი დღეები გვიჩვენებს საიტბივდივართ. ეს აუცილებლად უნდა მოხდეს ამ სიტუაციის და სამომავლო გეგმების გარკვევა ჩემი აზრით. პარტია ქართული ოცნების ყილობამდე. ეს არის ჩვენი პარტიის, ასე ვთქვათ, ინტერესი. ეს დამოკიდებულია მთელ რიგ პოლიტიკური ინტერესების დაფიქსირებაზე და საბოლოო ჩამოყალიბებაზე პოლიტიკური ძალების, ამ შემთხვევაში უმრავლესობაში და კოალიციის შემოვალი პოლიტიკური ძალების, თუ როგორ ხედავენ ისინი თავის თავს მომავალ საარჩევნო კამპანიაში და მომავალ პარლამენტში, რა დოზით, რა ხარისხით აქვს წარმოდგენილი საკუთარი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, აქტიური ცხოვრების გაგრძელება უკვე ხელისუფლებაში, რომელშიც რა თქმა უნდა ქართული ოცნება აუცილებლად მომა, ამაში დარწმუნებული ვარ და ჩვენ შეხვდებით ღვთისწყალობით კიდე ოქტომბერში, ნოემბერში. გასაგებია, თუმცა ვიდრე 2016 წლამდე მივალთ, მანამდე მაინტერესებს. 2016-ში ვარ. თქვენი ოქტომბერს გულისხმობთ არჩევნებს. ბატონო ზიადა, პირადად თქვენ გასაგებია, რომ თქვა თქვენი ერთი ზიად კვაჭანტირაძის პოზიცია ეს არ გულისხმობს მთლიანად ქართული ოცნების პოზიციას, თუმცა თქვა რამდენად მართებულად მიგაჩნიათ, ეს მნიშვნელოვანია, ბუნებრივია ამას გულისხმობთ, თუმცა თქვენი ხმაც გადამწყვეტია. რამდენად მართებულად მიგაჩნიათ, ან როგორ ხედავთ, თქვა შესაძლოა ასე განვითარდეს, ამ სცენარით განვითარდეს მოვლენები, რომ რესპუბლიკელები წინასაარჩევნო პერიოდში გამოეყონ კოალიციას პარალელურ რეჟიმში დარჩნენ თანამდებობებზე და ვიხილოთ სამომავლო ლოდ ოპოზიციონერი მინისტრები. ცოტართული სცენარია, ცოტართული სცენარია. მე ესე ვიტყოდი, რა მუდმივად იმის ხაზგასმა, რომ ეს პროცესი დამოკიდებულია მხოლოდ რესპუბლიკური პარტიის ნების გამოვლენაზე, ან დაუშვათ სხვა პოლიტიკური სუბიექტების ნების გამოვლენაზე, რომელიც დღეს კოალიციაში შედიან. მე ვფიქრობ, არასწორია. არც ერთ შემთხვევაში არ დაგვაუწყდეს, რომ ძალიან ბევრია დამოკიდებული პარტია ქართული ოცნების პოლიტიკურ პოზიციაზეც. და დიდწილად კოალიციის შედგომა არ შედგომის ბედი უპირველესად არის დამოკიდებული პარტია ქართული ოცნების პოლიტიკურ ნებაზე. როგორია პარტია ქართული ოცნების პოლიტიკურ ნებაზე? ვიქნებით ჩვენ მარტონი არჩევნებზე დამოუკიდებელ პოლიტიკურ ძალად წარდგენილი თუ ჩვენს კოალიციურ მეგობრებთან ერთად? როგორია ეს ნება, შეგიძლიათ გვითხრათ? ამასთან დაკავშირებით არის 100 სხვადასხვაობა პარტია ქართულ ოცნებაშიც,
თუმცა უმრავლესობა აცხადებს, რომ დამოუკიდებლად უნდა მიიღოს ყველა სასურველი იქნება, თუ პარტიები დამოუკიდებლად მიიღებენ. მე არ ვიცი, რამდენად გავზომეთ ჩვენ ეს სწორად, უმრავლესობა აცხადებს ამას, უმცირესობა თუ გარკვეული მნიშვნელოვანი ნაწილი თუნდაც ვისაც უფრო მეტი სიტყვა ეთქვის პარტიის პოლიტიკურ ცხოვრებაში, მაგრამ ასეთი განწყობები არსებობს და ეს განწყობები დღეს არ შექმნილა და ჩამოყალიბებულა, ეს განწყობები არსებობს გარკვეული პერიოდის განმავლობაში უკვე და იგი ჩამოყალიბდა ჩვენი პოლიტიკური თანაცხოვრების შედეგების ანალიზიდან გამომდინარე. თუმცა მე გულწრფელად ვამბობ, რომ პირადად მე დღემდე უშუალოდ უმრავლესობის და კონკრეტულად პარლამენტში გარეთ მე თავრობას და იმას არ შევეხები ამასობრივ ხელისუფლებას, პარლამენტში ჩვენი თანამშრომლობით ყოველთვის ვაყოფილი. გასაგებია, ბატონო ზვიად, რესპუბლიკელების გასვლით ოცნება ევროპის მხარდაჭერას დაკარგავს. ასეთი იყო ერთ-ერთი პოლიტოლოგის განცხადება. თქვენ როგორ ფიქრობთ? სახელსაგვარს აუცილებლად მოგახსენებთ სოსოცის კარეშულმა განაცხადა ჩვენთან კომენტირებისას ამ საკითხის. თუ 10 დეპუტატმა დატოვა უმრავლესობა და დამატებით ორი დეპუტატის ორ დეპუტატს გადაიბირებენ, ასეთ შემთხვევაში ოცნება უმრავლესობას დაკარგავს. რესპუბლიკური პარტიის კოალიციიდან გასვლის შემთხვევაში, ბატონო ზვიად, ეს საფრთხეები არსებობს რეალურად? არითმეტიკულად თუ დავთვლით, ეს საფრთხეები არსებობს, რა თქმა უნდა. ევროპის მხარდაჭერა. მაგრამ რაც შეეხება ევროპის მხარდაჭერას, ჩემი უდიდესი პატივისცემის მიუხედავად ბატონი სოსოცის კარიშვილის მიმართ, რომელსაც მე ვიცნობ და მასთან ძალიან ახლო კონტაქტი მაქვს, 25 წელზე მეტია. მე ამაში ბატონ სოსოს ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ დანამდვილებით ვიცი, რომ პარტია, რომელსაც მე წარმოვადგენ, ამავე კოალიციაში და ამავე უმრავლესობაში არის ერთმნიშვნელოვნად დასავლური ღირებულებების გამზიარებელი და მისი ნამდვილი აპოლოგეტი და თუ ჩვენ ახალგაზრდა პარტია ვართ, ეს არ არის იმის მანიშნებელი, რომ ჩვენ არ ვართ დასავლური, ასე ვთქვათ, ორიენტაციის. მით უმეტეს, რომ დღემდე ყველა პოლიტიკური ნაბიჯი, ყველა გადაწყვეტილება, რომელიც მიღებული იქნა ჩვენი ხელისუფლების მიერ, როგორც აღმასრულებელი, ასევე საკანონმდებლო ხელისუფლების მიერ, ევროპული ინტეგრაციის, ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე გამომდინარეობდა უპირველესად პარტია ქართული ოცნების ნებიდან, პოლიტიკური ნებიდან. ასე რომ ჩვენ პარტიას თავისი განვითარების ახალი ეტაპი დაეწყება, რა თქმა უნდა, იმ ყრილობის მიერ, რომელიც აპრილში იგეგმება და ყველა დაინახავს, მათ შორის ჩვენი დასავლური კოლეგები ძალიან თვალნათლივ დაინახავენ იმას, რომ საქართველოში საბოლოოდ ყალიბდება ცენტრისტულ მემარცხენე ტიპის სერიოზული პოლიტიკური ძალა, რომელიც ძალიან სერიოზულ პასუხისგებლობას იღებს. გასაგებია. ბატონო ზვიად, დღეს სამწუხაროდ მე და თქვენ გვიწევს მხოლოდ საუბარი რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლების გადაწყვეტილებაზე, რომელიც რამდენიმე დღეში გასაჯაროვდება და საზოგადოებაც ინფორმირებული იქნება. ჩვენ რესპუბლიკელებს შევთავაზეთ ბუნებრივია გადაცემაში მონაწილეობა, მათ ამაზე უარი განაცხადეს და სწორიც არის, მე ბოდიში ვიხდი, მაგრამ სწორიც არის და მივესალმები მათ ამ გადაწყვეტილებას. ნუ ეგ სხვა საკითხია, თუ მაგან მოისმინეთ და განაცხადეს, მაგრამ მე მაგალითად იმას მიემხრობოდი მაინც, რომ ჯობია რომ დაღვინდეს ეს პროცესი, ასე ვთქვათ, და არ გავაკეთოთ შვალედური განცხადებები და დააბაჯერებლად, მაგრამ წინ წავიწიოთ ცოტა უფრო კიდევ ერთი საკითხი, ძალიან ცოტა დაგვრჩა დრო, დაახლოებით ერთი წუთი. ბატონო ზვიად, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა დღეს მოითხოვეს, რომ დაიკითხოს უმრავლესობის დეპუტატი დავით ლორთქიფანიძე. საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხია და ბუნებრივია თქვენი პოზიცია და თქვენი პასუხიც მაინტერესებს. რატო მკეთდება დეპუტატის მხრიდან იმ ტიპის განცხადებები, რა განცხადებებს გააკეთა ლორთქიფანიძემ იგა გრიგოლიასა და მისი შვილის მისამართით? მაგა თქვენ თვლდებით ხა, რომ მე კიდევ დაუშვებ იმ შეცდომას, რაც ერთხელ გავაკეთე, რაც ჩემმა შვილმა წარმოპატია, როდესაც ბოდიში მოვიხადე ჩემი ერთ-ერთი ძალიან საპატიცემულო კოლეგის გამო. ეს შეცდომა იყო ბატონო ზვიად. ჩემი აზრით მე ბოდიში არ უნდა მომეხადა, დიახ. რატო ფიქრობთ, დღეს ბოდიში არ უნდა მომეხადა? თუმცა უნდა დამეფიქსირებინა, იმიტომ რომ ჯერ ერთი კი ბატონო, მაგრამ მე დავაფიქსირე, დღესაც ვაფიქსირებ, რომ იმ პოზიციას ვინარჩუნებ დღესაც, მაგრამ ბოდიშის მოსახდელი თემა ეს ჩემი მხრიდან პიროვნულად არ იყო. გამიჯნა სხვა საკითხია. რაც შეეხება ეხლა, რასაც თქვენ ბრძანებთ, რაც შეეხება ლორთქიფანიძეს, რაც შეეხება დათოს
აი ამ კონფლიქტს ინგასთან და მის ოჯახთან უკვე მე ამაზე კომენტარს არ რა თქმა უნდა ამაზე კომენტარს არ გავაკეთებ ხაზგასმით ვამბობ ყველა ადამიანი არის პასუხისგებელი თავის გამონათქვამებზე საკუთარი იწუნებთ ის მაინც გითხარით ნუ ახლა ამაში მოსაწონი რა არის მე თქვენ კოლეგაურად შეგიძლიათ ინგას ესაუბროთ კადრს მიიღმა და იგი გეტყვით ჩემსას იმიტომ რომ მე მასთან მქონდა კომუნიკაცია ამ თემაზე ინგასთან მეგობრული კოლეგიალური ну ეხლა მე არ მინდა ამაზე ხმამაღლა საუბარი ამაზე ხმამაღლა საუბარი რომ დაუბოდა ეთერში დავჯდებოდი და ვისაუბრებდი მე ხაზგასმით ვეუბნები ყველა ჩემს მეგობარს და კოლეგას რომ მაშინ უმრავლესობის წესების განცხადება შეაფასეთ ეს არ არის ეს მე მინდა ვთქვა რომ იქ სადაც საკითხი ეხება პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს უმრავლესობის ოფიციალურას მე ამას ყოველთვის გავახმოვანებ სანამ ოპოზიციაზე ვარ და ყოველთვის არაზოს უკან არ დავიხევ ამის გასახმოვანებლად, მაგრამ ჩემო კოლეგებო, ყველამ უნდა იცოდეს, რომ თითოეული სიტყვა, თითოეული გამონათქვამზე, რომელსაც ისინი აჟღერებენ საჯაროდ, მით უმეტეს თუ წინასწარ იციან, რომ ის არც ერთ შემთხვევაში არ მოდის იმ პოლიტიკურ ხასთან, რომელსაც იკავებს. იცოდეს ლორთქიფანიძე. რომელსაც, ну, ახლა, როდესაც ლაპარაკია გარკვეულწილად ასეთ თემებზე იქ არც message box-ის დაგზავნა არის წინასწარ აუცილებელი ჩემი აზრით და არც რაღაც წინასწარი პრევენციული გაფრთხილებები. ყველა ადამიანი აგებს საკუთარ გამონათქვამზე და საკუთარ პოზიციაზე პასუხს. ბაჩორის 2016 წლის ოქტომბერში. რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ვიზა ლიბერალიზაციაზე არ ვისაუბრებ. ვიზა ლიბერალიზაციისთვის სამწუხაროდ დრო აღარ დაგჭირდა, თუმცა საკუთ ვისაუბრებ ამაზე. მომდენო კვირას აუცილებლად ამ მიმდინარე კვირაშიც აუცილებლად ვისაუბრებ ამ საკითხზე. გმადლობთ 20-30-ის შეკითხვებს ზუსტად ვაჭანტირაძე პასუხობდა.